ინფოცხრის ზესტაფონის გადამღებჯლობს მოთვალთვალე მანქანები დაზავენ. ავტომობილიდან გადმოსული და კამერით და მიკროფონით აღჭურვილი ორი ადამიანი ჟურნალისტ ეკატერინე დურძლაძეს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა. მათ აინტერესებდათ, რამდენს უხდიან ინფოცხრის ერთ სიუჟეტში და როგორია რეპორტერის ოჯახური მდგომარეობა. ინფოცხრის ზესტაფონის გადამღებმა ჯგუფმა მათი დახალისება გადაწყვიტა რამდენიმე საათი ქალაქში უცნობი ფანების კორტეჟის თანხლებით მოძრაობის შემდეგ. ინფოცხრის მანქანა ქალაქის ცენტრში პოლიციის შენობასა და ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ შეჭერდა. Imam ve tuts matvaltvale orive mankana cin chadrada dadam gebshrups kamerebit randomime adamiani misunda. Aintereses rogorc tveni politikuri chkhoreba, rogorc tveni ratkmeuna piradi chkhorebas da. Qas meuble da erti vajishvili. Da is vajishvili sadari. Da ra urtiertoba gaqs mas. Informatsia gavtsalda ro bavshna sakhshi izrdeba da, amaze ratitvets. Miatovet bavshi. Da. Ეს პირველი ბავშვი არ არის, რომელიც მიბაჭდა. ეს უფრო მეექვსე ბავშვი, რომელიც მიბაჭდა. ეს ჩემი ხორცი. კაი, რატო ნერვიულობ? გეუნები სრულიად შვიდათ. სასაცილო ხარ თავიდან ბოლომდე. დამიჯერე, რომ გეუნები აბსოლუტურად მართლა. ლაკის წუფლების დამიფიქსირე. დამიჯერე, რომ მართალს გეუნები და. ამიტომ, თუ გაითვალისწინე, გამყოლაფერს თქვენო შეიძლება წაგადგეს, რა. სულ ცოტა რა უნდა იმის გაგებას, რამდენი შვილი და რამდენი ხო და მე ინფორმაცია რო ქონდა. ჯერ უნდა მოიპოვო. მუშაობთ რა. ეს უნდა დაასახელოს. ეს აზრი არსებობს. საზოგადოებაში და იქენა გამომდინარე დაგისვით თითოეულ ჩეკითხვას. თქვენ აშკარად გეტყობათ, რომ ეგ არის სიმართლე, შინაგანად გეტყობა, იმიტომ რომ კანკალებს.